The USAID Basic Education Program is beginning its series focused on our university partners. To deliver activities to all 2,075 Georgian public primary schools, we rely on the expertise and experience of these universities. They implement activities such as training of teachers and principals, development of educational resources, and observation of classrooms and teacher learning circles. We are beginning our series with a focus on Ilias State University. Ilias State has a strong reputation for the many activities and the courses of study that it offers. In particular, for our program, Ilias State implements action research, Georgian as a second language instruction, and instruction for teachers and principals in schools where Azeri is the major tongue. The USAID Basic Education Program is proud to partner with Ilias State to implement these important activities. აბა როგორი განწყობა გვაქვს? სკოლამ შეგვაძლებინა, რომ ყოფილიყავით ლიდერი მასწავლებლები. შეგვარჩიეს რამდენიმე და რა თქმა უნდა დიდი სურვილი მეც მქონდა, რომ გამეგო სიახლეები რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, რა ხდება დაწყებით საფეხურზე. არაერთ კვლევაში მიმიღია მონაწილეობა და ვხედავდი, რომ ჩვენი სუსტი წერტილი ყოველთვის იყო კითხვა, მათემატიკური აზროვნება. და ეს შესაძლებლობა კარგად გამოვიყენე ვესწრებოდი ტრენინგებზე მიღებული ცოდნა გადამქონდა კოლეგებთან მუშაობის პროცესში და ასევე საგაკვეთილო პროცესში დავნერგეთ. როგორც მივხვდით, დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ალექსანდრე ყაზბეგის დამწყებს არის მოგონება. არაჩვეულებრივი ტრენერები შემქმნენ ქალბატონი სოფიკო ლობჟანიძე პროგრამის ხელმძღვანელი ჩვენს რეგიონში, ასევე ვიქტორია უშანგიშვილი, მარიკა კირვალიძე, რომელთა ძალისხმევითაც ვიფიქრე, რომ შეიძლებოდა მეცადა. ამავდროულად ჩემი კოლექტივის წევრებისგან ვიგრძენი ძალიან დიდი მხარდაჭერა და საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას, რომ მივაღწია შედეგს, რასაც ნამდვილად არ ველოდებოდი. გვიპასუხოს ელენი. სკოლიდან ჩართულია რამდენიმე მასწავლებელი, ეგრეთ წოდებული ლიდერი მასწავლებელი, მათი პირდაპირ მოვალეობა და ვალდებულება, რომ ტრენინგებზე, ვებინარებზე, მასტერკლასებზე მიღებული ცოდნა გაავრცელონ საკუთარ სამოქმედო არეალში მათ კოლეგებთან. აი ეს არის პროექტის ერთ-ერთი წარმატების წინაპირობა, რომ ვიცით ჩვენ, რომ როდის სწავლობ ყველაზე კარგად, როცა შენ სხვას ასწავლი, ხო? და ესენი სწორედ არა მარტო შემსწავლელების როლში არიან, არამედ ისინი არიან მულტიპლიკატორების, ცოდნის გამავრცელებლების როლში. ეს გარდა იმისა, რომ ხელს უწყობს ბევრი პროფესიონალის ჩამოყალიბებას, ეს ხელს უწყობს თანამშრომლობითი კულტურის დამკვიდრებას სკოლაში. როცა გამოგარჩევენ, უფრო მეტი პასუხისმგებლობა გიჩნდება ადამიანს და ვფიქრობ ეს ბევრს მავალებს, რომ შევცვალო ჩემი მუშაობის სტილი, უფრო მეტად ვიყო ორიენტირებული პიროვნულ განვითარებაზე და ჩემს კოლეგებსაც რა თქმა უნდა გაუზიარო. რა შეიძლებოდა კიდევ გადახდენოდა თავს. ჩემი ამოცანა იყო, რომ მოსწავლეები უფრო შემოქმედებითები გამეხადა. მივხვდი, რომ ეს დიფერენცირებული სწავლება, კრიტიკული აზროვნება რას უწყობს ზოგადად ხელს და აი ამის საფუძველზე მოვიფიქრე ესეთი აქტივობა, მოდი ვიფანტაზიოროთ. დავნერგე კიდეც კლასში, საკმაოდ კარგი შედეგი მქონდა და ახლა მართლაც ფანტაზიური ბავშვები მყავს. ყველაფერი დაწყებითი კლასებიდან იწყება. დაწყებითი კლასის მასწავლებელზეა დამოკიდებული, რამდენად პასუხისმგებლიანი და შრომის მოყვარე ახალგაზრდები გაიზრდებიან, რამდენად განუვითარდებათ მათ სოციალური და აკადემიური უნარები, რამდენად შეძლებენ თავიანთ თანატოლებთან თანამშრომლობას. და USAID-ის საბაზისო განათლების პროგრამა არის ის პროგრამა, რომელიც მასწავლებელს აღჭურავს ყველა იმ ცოდნითა და გამოცდილებით, რაც მოსწავლეებში აი ამ ჩემს მიერ ჩამოთვლილი უნარების განვითარებას უწყობს ხელს. და ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტი ჩვენ ვართ ამ პროგრამის ერთ-ერთი განმახორციელებელი სხვა პარტნიორ უნივერსიტეტებთან ერთად. უდიდესი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ USAID-ის საბაზისო განათლების პროგრამა მიზნად დაისახა ხელი შეეწყო ჩვენთვის უნივერსიტეტებისთვის, რომ დაწყებითი განათლების მასწავლებლების მომზადების საუნივერსიტეტო პროგრამებზე გვემუშავა, გაგვეუმჯობესებინა, გაგვევითარებინა. ეს არის გარანტი იმისა, რომ პროფესიაში
ახალბედა კადრი, ახალგაზრდა პროფესიონალი კადრი შემოვიდეს, ისეთი კადრი, რომელიც 21 საუკუნის მოთხოვნებს აკმაყოფილებს. პროექტის თავისებურება არის ლიდერი ადამიანების აღმოჩენა. რატომ არის ლიდერი მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ ლიდერს შეუძლია გაიყოლოს თან ის კოლექტივის ის ნაწილი, რომელიც მას აბარია, მოდით ასე ვთქვათ, რომელშიც უფრო მარტივად შეიტანს ყველა იმ ახალ მიდგომებს და ახალ თანამედროვე დამოკიდებულებას, რასაც პროექტი ახორციელებს. რატომ არის მნიშვნელოვანი სკოლაში თანამშრომლობითი გარემო მასწავლებლებს შორის ზოგადად? დირექტორის მთავარი ფუნქციაა ადმინისტრირების გაწევა. თუ კი სწორად შეარჩევ ადამიანებს, თუ კი ხელს შეუწყობ ამ ადამიანებს, რომ ისინი გადაემზადონ, რომ მერე მათ თვითონ გასცენ ინფორმაცია, თვითონ გახდნენ ინფორმაციის მატარებლები, დაგეგმონ და განახორციელონ. დირექტორი არის მხოლოდ მხარდამჭერი და სწორი ნაბიჯები დირექტორისგან, ეს იქნება რომ ხელი შეუწყოს პროექტის განხორციელებას და ხელი შეუწყოს ადამიანებში ინოვაციური იდეების წამოსვლას. თვითონ USAID-ის პროექტი ამაში უწყობს ხელს, რომ თავისუფლება მიანიჭოს და ხელმძღვანელი ეხმარება ადგილზე განახორციელოს მიღებული ცოდნა და ადგილზე მოახდინოს იმ სიახლეების დანერგვა, რასაც პროექტი აძლევს. მასწავლებლებს რაც უნდა მოტივირებული იყოს, ის სჭირდება გარემო, სჭირდება ადამიანური რესურსი, რომელიც მხარს დაუჭერს. ამ შემთხვევაში მთელი რიგი თემატიკა ჩვენ გვაქვს დირექტორების ვებინარებსა და ტრენინგებში. ეს თემატიკა არის განმავითარებელი შეფასება, საგაკვეთილო დაკვირვება და გაზიარებული ლიდერობა, რაც უმნიშვნელოვანესია, იმიტომ რომ ჩვენს პროექტის მთავარ ბენეფიციარებს ქვიათ ლიდერი მასწავლებლები, ანუ მასწავლებლები, რომლებაც საკუთარ პრაქტიკისთვის კი არ უნდა დააგროვონ რაღაცა კონკრეტული ბენეფიტი, არამედ სხვას გაუზიარონ და ამ კუთხით ძალიან მნიშვნელოვანი არის დირექტორის როლი და სწორედ ამ პროცესში ყავს ჩართული დირექტორები. ეს ყველაფერი საშუალებაა მთავარი მიზნის მისაღწევად. ამ შემთხვევაში ეს მთავარი მიზანი არის მოსწავლე. ჩვენი ტრენინგები ეთმობა ისეთ საკითხებს, როგორიც არის დიფერენცირება, რაც საშუალებას აძლევს მასწავლებელს გაითვალისწინოს ყველა ტიპის მოსწავლის საჭიროება, ინტერესი, მზაობა, შესაბამისად ჩართოს ყველა სწავლის სტილის მოსწავლე საკლასო ოთახში, პროცესში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ჩვენი სესიების დიდი ნაწილი ეთმობა ეგრეთ წოდებული 21 საუკუნის უნარებს, როგორიც არის კრიტიკული და შემოქმედებითი აზროვნება. ერთ-ერთი ბოლო სესია სწორედ ამაზე იყო და როგორც ჩვენივე მასწავლებლების უკავშირი ამტკიცებს, კონკრეტული სტრატეგიების ცადეს გამოიყენეს სასწავლო პროცესში და გამოიყენეს ისეთი სტრატეგიები, რაც ჯერ არ გამოუყენებიათ აქამდე, რამაც რეალურად მისცა საშუალება, რომ მოსწავლეები უფრო მეტად გაეაქტიურებინათ. სკოლა იყენებს თავის უდიდეს ბერკეტს, რაც აქვს და ამ ბერკეტად რეალურად აღიარებულია მასწავლებელთა თანამშრომლობა, რომელიც ავითარებს სკოლას. თავარი ამ პროექტის განმავლობაში, რაც ჩემთვის როგორც ტრენერისთვის არის და საბედნიეროდ მონაწილეთა უკავშირიც ადასტურებს ამას, არის ის, რომ პროექტის განმავლობაში მიღებული ცოდნის მყისიერი გადატანა ხდება პრაქტიკაში და რა უწყობს ამას ხელს. პროგრამის ფარგლებში ამას უწყობს ხელს ის, რომ გარდა ტრენინგებისა, უშუალო სესიებისა, დაგეგმილი და წარმართულია პროექტი ისე, რომ არის ეგრეთ წოდებული coaching სესიები, რაც მოიაზრებს იმას, რომ ლიდერი მასწავლებლები რეალურად საკუთარ ცოდნას და გამოცდილებას, რაც დააგროვეს ტრენინგის ფარგლებში, გადაიტანენ ხოლმე საკუთარ პრაქტიკაში და რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, ამ პრაქტიკას უზიარებენ კოლეგებს. შესაბამისად, ჩვენი პროექტის მთავარი სარგებელი, რომ მიღებული ცოდნა და გამოცდილება გავრცელდეს ყველა საკლასო ოთახში, ამ კუთხით, ამ პროექტის ამ კომპონენტით წარმატებულად ხორციელდება. ძალიან დიდი პატივია და ამასთანავე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ილიას უნივერსიტეტისთვის, რომ ჩვენ ფასილიტაციას ვუწევთ ჩვენ კოლეგა უნივერსიტეტებს პრაქტიკის კვლევის განხორციელების პროცესში და ჩვენს არაერთწლიან გამოცდილებას ვუზიარებთ მათ. კვლევაში ჩართულები არიან როგორც უნივერსიტეტის წარმომადგენლები, პროფესურა, ასევე სტუდენტები, მომავალი მასწავლებლები და მოქმედი მასწავლებლები. და ეს სამკუთხედი რო იქნება, აი ეს არის არაჩვეულებრივი მოვლენა. პროექტის უდიდესი დამსახურება ის, რომ უნივერსიტეტი დაუახლოვა სკოლას. ის რომ უნივერსიტეტები დაახლოვა ერთმანეთთან და ჩვენ მოგვცა საშუალება პროფესიული დიალოგის. დარწმუნებული ვარ, რომ ისეთ წარმატებით გაგრძელდება პროგრამა, ისევე წარმატებით დასრულდება, როგორც დაიწყო და ჩვენ ყველანი ერთად პროგრამის ყველა განმახორციელებელი უნივერსიტეტი ჩვენ ერთად საბოლოო მიზანს მივაღწევთ და ჩვენი ეს საბოლოო მიზანი გახლავთ თითეული მოსწავლის სწავლის შედეგის გაუმჯობესება.